მოგესალმებით ჩემო ერთგულო მაყურებლებო, დღეს მე წარმოგიდგენთ ვლოგს გიორგისთან ერთად. მოგესალმებით მეგობრებო. და კაი ხნის შემდეგ დაგიბრუნდით ჩემო ძვირფასებო და მინდა მოგიყვეთ თუ რა გადაგხვდა თავს, რატო დავიკარგეთ YouTube-იდან. რა გეგმები გვქონდა, რა გეგმები გვქონდა, კი ბატონო. და ასე შემდეგ. და მოგიყვებით ეხლა ჩემო ძვირფასებო, რა გეგმები გვქონდა. დავიკარგეთ იმიტომ რომ მუშაობა დავიწყეთ და იმ მუშაობის თემაში ვერ ვახერხებდით ვიდეოების გადაღებას ძალიან გადატვირთული გრაფიკები გვქონდა. კი. და ასევე მიზანი იყო ჩვენი რომ მანქანები ჩამოგვეყვანა. ხო, მე და ირაკლიმ გადავწყვიტეთ ერთ საღამოსაც, რომ უნდა ჩამოგვეყვანა მანქანები ამერიკიდან. დავსხედით კომპიუტერზე, ავარჩიეთ მანქანები, რა მანქანები გვინდოდა, გავიგეთ მეტნაკლები ფასი, რა ღირდა ეს მანქანები. დავიწყეთ მუშაობა. ჩამოსაყვანეთ. მოკლედ ძალიან სერიოზულად ვმუშაობდით რა. წამოვედით საქართველოში წინა ჩამოსვლაზე და მოკლედ ჩამოვიყვანეთ მანქანები რა. კი. ეხლა უკვე იმ სტადიაშია ეს ყველაფერი, რომ ჩამოყვანილი მანქანები გვყავს, უბრალოდ გიორგის მანქანას ცოტა ხელი შევლება უნდა. ჩემი მანქანა კიდე უკვე პატარა დეტალები უნდა რა ჩემ მანქანას. ნავარიბი და რაღაცა ასე რო ვთქვათ, მეგობრებო, ეს ჩვენი მიზნის მიღწევისთვის ეს ყველაფერი გადავდეთ გვერდზე აბსოლუტურად. ხო და მოკლედ ეგრე ვიბრძოდით რა. და ყველაფერი გადავდეთ ესე გვერდზე მეგობრებო, რომ ჩვენი მიგვეღწია ჩვენი ოცნებისთვის, ასე თუ შეიძლება ითქვას. ხო რა, ასე შეიძლება ასე ითქვას. და როგორც გითხრა ერთ მეგობრებო, მივაღწიეთ მაგ ყველაფერს. ეხლა კი დავბრუნდით YouTube-ზე, მოკლედ ეხლა კიდევ ერთ სიახლეს გეტყვით. მოვდივართ საქართველოში. ხვალ უკვე გამოვფრინდებით. კი, ზე გვიქნებით. კი, ღამე მოვდივართ, კაროჩე საქართველოში და საქართველოშიც მოიხოდება ვლოგები. ხო, ეხლა თქვენ როცა ამ ვლოგს ვნახავთ, ჩვენ უკვე საქართველოში ჩვენ უკვე საქართველოში ვიქნებით, რა თქმა უნდა. კი ბატონო. დღეს არის 6, ასე რომ ასევე ნახავთ მანქანის ვიდეოებსაც. კი. გაკეთების ვიდეოებსაც ვნახავთ. მოკლედ, ძალიან ბევრ რაღაცებს იხილავთ საქართველოში რო ჩამოვალთ. ასე რომ ბიჭები. ამის შემდეგი ვლოგი ირაკლის არხზე იქნება მეგობრებო ირაკლის მანქანის. ასე რომ ყურადღებით იყავით, რომ ჩავალთ ეხლა გადავიღებთ ირაკლის მანქანას და განახებთ ყველას, ვიცი რომ გაინტერესებთ. ასე რომ ვინც ელოდით ჩვენს ვიდეოებს, უღრმესი მადლობა ყველას, თითოეულს მეგობრებო. ასევე უღრმესი მადლობა, რომ ეს, კაროჩე, სადაც ერთი წელი დაკარგულები ვიყავით და მაინც კომენტარებს წერდით და მაინც ჩვენ ვიდეოებს უყურებდით. უღრმეს მადლობას ვუღრმეთ. დიდი მადლობა ბიჭები. და მოკლედ დაგიბრუნდით ისევ. რა დრო გავიდა ბიჭები, ჩვენც ცოტა ხანში შევედით, თქვენც დაიზარდეთ. რამდენი გვხდებოდა საქართველოში? აუ ძალიან ბევრი მოკლედ. ხო, ყველა იმ ბიჭებს, იმ გოგოებს, იმ ყველას აბსოლუტურად ვინებიც შევხვდით, ფოტოები გთხოვეთ, დიდი სიყვარული გამოხატეთ. ყველას დიდი მადლობათ. ჯიგრები რა თქმა უნდა. გენაცვალეთ თქვენ ბიჭებო. ასე რომ გოგოებო, რა თქმა უნდა. თქვენს მოლოდინებს გავამართლებთ ბიჭები. დაიდება ვლოგები, დაიდება მანქანის ვიდეოები და მოკლედ დაიდება ვიდეოები, რო იცოდეთ რა. კი, მოიხოდება ეხლა არხი. 2026-ში გამოდის თუ არ ვცდები, ჯეტია 6. რა თქმა უნდა, ისიც დაიდება. ხო და ნუ მოკლედ ესე მოვიხოდებით ბიჭები, ჩაუჯექით და იყავით მაგრად სასტავი და ისე უღრმეს მადლობას მოგიხდით თითოეულს, კაროჩე რა, ვინც ჩვენი არხები გამოიწერა, ვინც დაალაიქა და ვინც მოკლედ გვალეშიკობს. ჯიგრები ხართ, გენაცვალეთ გულში ბიჭები. ხო და ეხლა მოვდივართ საქართველოში ბიჭებო. გადავიღებთ გზაში ეხლა ნუ არასოდეს არ გადაგვიღია ეს ჩვენი მოგზაურობა ესპანეთიდან საქართველოში. ხო, არ გადაგვიღია. ღამე გამოვდივართ, სამწუხარო ერთი ეგ არის რომ ბევრ რამეს ვერ გადავიღებთ. ბევრი კადრები არ იქნება სამწუხაროდ. მაგრამ რაღაც ფრაგმენტებს ჩავსვავთ, რომ მეტნაკლებად ნახოთ რა. აი შეიძლება. აქედან ჩავდივართ, კაროჩე, მადრიდში. მადრიდში გადავიღებ რაღაც ეს პატარა მონაკვეთებს ბიჭები. ნახოთ. აქედან ღამე მივდივართ და იქ სავარაუდოდ უკვე დღე ვიქნებით რა. ხო. ხო და გადავიღებ მადრიდში, კიდე გადავიღებ თვითმფრინავშიც გადავიღებ, კიდე რაღაც პატარა კადრებს შემოგთავაზებთ. იქ უკვე ვლოგები გამოვა და გამოვა, რო იცოდეთ. ხო, ეხლა ვართ კალასპარაში, მეგობრებო, აქ კალასპარასაც დაგათვალიერებინებთ. ძალიან ლამაზი ადგილი არის და ამასაც დაგათვალიერებინებთ, რა თქმა უნდა. ხო და ასე რომ დიდი ყურადღებით იყავით ბიჭები, ჩემს არხზეც, ირაკლის არხზეც დაიდება მანქანის ვლოგები, ვისაც გაინტერესებთ, რა თქმა უნდა. კი ბატონო. ნახავთ, ნუ რა მანქანები ჩამოვიყვანეთ, რა მანქანების ბრალია ჩვენი დაკარგვა. ხო და ასე მოკლედ, მეგობრებო. გისურვებთ ყველას თითოეულს მეგობრებო, როგორც ჩვენ ავიხდინეთ ჩვენი სურვილები, ოცნება, თითოეულმა ვაფშე თითოეულმა აიხდინოთ ესე ბიჭები. მაგრამ თუ რაღაცის მიზანი გაქვთ, ბიჭები,. მიაწექით თქვენ მიაწექით ბოლომდე, კაროჩე და თქვით, რომ შეუძლებელი არაფერი არ არის. ხო, მთავარია არ იყოს ზარმაცი და გქონდეს მიზანი რა გინდა რომ რას გინდა რომ მიაღწიო. შეუძლებელი არაფერი არ არის. მთავარია იცოდეთ რა გინდათ და არასდროს არ დანებდეთ ბიჭები. მიაწექით ყოველთვის და იარეთ მხოლოდ წინ და წინ. ასე რომ კაროჩე წავიდეთ ახლა და გათვალიერებინებთ ადგილს. ხო და და აუ არ მჯერა ჭე. ხო და ერთი არ მჯერა თუ დაბრუნდით ბიჭები. მოვიხოდებით მერე ჯეტია 6-ის ვიდეოებითაც. არხი ასე რო ვთქვათ, არხები წამოვა წინ გამოცოცხლდება. არხები ჩაკვდა ეხლა ძველი ვიდეოები როგორც გვიდევს. და ვინც გვიყურებდა ეხლა რა თქმა უნდა, ეხლა ვიდეოები რო არ იდება, ჩაკვდა ხო და ეხლა YouTube-დანაც იმხელა შემოსავალი არა გვაქვს ჩვენ, რომ სამუშაოს თავი დავანებოთ და YouTube-დან 200 000 ავდივართ სასტავი, ვნახე. და იქ ბევრი მიწერდა კომენტარებში, იქ უშ 200 000 ადიხარ. ხო და წინ და წინო და აბა რა ბიჭები. ეხლა ამ ვიდეოც აბა რამდენი ახალი გამომწირი სუბსკრაიბერები გვეყოლება. ჩვენი დასახული მიზნები უნდა ავისრულოთ. ყველამ აბსოლუტურად. მოკლედ ხა წავიდეთ, დავათვალიერებინოთ და და იქ ჯერ ნახე მარტო რა ბუნებაა. მერე კიდე მოგიყვებით. აი ეს არის საკეიფო ადგილი აქ. აქ კეიფობენ ხოლმე, ნუ ჩვენც ამოდივართ ხოლმე საკეიფოდ აქ წვადი რამე ხო და და იქ ზემოთ არის ეკლესია. მე დანარჩენ ვიდეოებში უკვე საქართველოში ჩამოვალთ, იქ ვიჭურავთ უკვე ვიდეოებით. მერე ხო. შეიძლება ერთმანეთთან შევხვდეთ გზაში და მოკლედ კაი დვიჟენია იქნება რა. რა თქმა უნდა. მოკლედ ბიჭები, აი ეს ადგილი არის. აქ არის საკეიფო ადგილები. ყოველ შაბათ-კვირას ხალხი მოდის, კაროჩე, ისვენებს, გრიალებს, აი იქ ვიღაცები არიან. და აი აქ მოდიან, ნახე რამდენი არის. ხო რა, რო განიტვირთო რამდენი მუშაობის შემდეგ. იქ არის, რა ქვია, მაყალი. წვადებს შეწვავენ, აქაც დაჟე. რამი. აი იქაც ნახეთ. აქაც, მოკლედ აი ეს გაყოლება სულ ესე არის რა, წინ, ნახეთ. აქ ჩამოდის პატარა წყალი, ასე ვთქვათ, ანუ რიო, აქ რიოს ეძახიან რა. ხო, ჩავიდეთ და გათვალიერებინეთ ყველაფერს. აი აქაც იგივენაირად, ანუ ჩვეულებრივი ბაღი. გაიჩნდა. სატაცავო არის. ხო, აი ესეთი ბუნება არის მოკლედ რა. სხვათა შორის ძალიან მაგარი ადგილია ესვანი. შეყვარებული წყვილი. შეყვარებული წყვილისთვის ძალიან საყვარელი ადგილი არის. აქ მოდიან ხოლმე საბანავად. აქ და შეგიძლია გადააგდოთ ანკესები მეგობრებო. ითევზაოთ. გაიტირო კალმახი. აი იქ, აჰა. და უცებ აქვე მაყალი გაქვს და დააგდო და ეგრევე შეწვა რა. აა ძალიან საკაიფო ადგილი არის ის სასტავი. იქ დაბლა ბანაობდნენ. აქ შეგიძლია მოხვიდე იბანაო. აქვევით გოგონები ბანაობდნენ, ასე რომ ბანაობაც შეგვიძლია აქ. აი იქ ჩახვალ. ახ. და სუფთა არ არის ეხლა ძალიან სუფთა, მაგრამ აი იბანავება რა. ო. ძალიან მაგარი ძალიან მაგარი ბუნება არის სასტავი, აი ძალიან. განტვირთვის თემაში გესიამოვნებათ დამინჯერებთ. ვინც ესპანეთში ხართ და იცით ეს ადგილი კალასპარა. კალასპარაში ვართ ამ წუთას. მოდი ძალიან ადგილი არის რა. პროსტა ერთი ჭრიჭინები არიან რა და ტყის ღუნავენ ესეთი. თორე დანარჩენი ძალიან მაგარი ადგილია. მაგარი არა. გადა აბა ეხლა ეს მზე რო აი ზევით, ხო, აი ზევით რო ავალთ ბიჭები, აი ზევით, ზევით არის. რავი გამოქვაბულები და რავი რეები არის. დიდი მთა კაროჩე მთაში არის ეკლესია რა. ხო. შიგ მთაში. აი ნახავთ რა ეხლა. ასევე დაგენახებით მეგობრებო. ეხლა ავალ ზევით, ხო და გაჩვენებთ რა, თუ რა სილამაზე არის ზევით, ზევით. მთაში არის ადგილები არის ძალიან ბევრი აქ ესპანეთში. მთაში არის ეკლესია ბიჭები. ხო, კომენტარებში დაწერეთ თუ მოგეწონებათ ესეთი ვლოგები. ნახოთ რამდენი ლაიქი ექნება ამ ვიდეოს ბიჭები და იმის მიხედვით მერე შემოგთავაზებთ მაგარ ვლოგებს. კი ბატონო. და კაი ვიდეოებს. ესეთი ვლოგები თუ მოგეწონებათ რაღაცა დაგათვალიერებინოთ ესპანეთის სხვადასხვა ქალაქები და რამე, დაწერეთ კომენტარებში, დაალაიქეთ ბიჭები და მოვხუთოთ, არა კი ბატონო, პრობლემა არ არის. ეხლა კი ახე რამდენი ხალხია იქ. კი. სამო ესე ავიდეთ. სერიოზულად. ახე, იქით გავიდეთ მე. ჰა? იქით გავიდეთ, აი მაგარია არის. და მო ესე ავიდეთ აი ზევით მე და. აუ ამხელა მთებია ჩვენ. ხა და გათვალიერებინეთ ის ზევით. აუ ზევით უფრო სილამაზე არის ვიდრე აქ. ავიდეთ. ოპა. ოპა, ხო? ახო კამანდა გაიჩითა. აქ შესასვლელი არის. აქ ტურისტინები გაიჩიტნენ. ¿La hacemos dejar con nosotros? და ეგ ქალმა თქვა, ეს ჯავია რა. აუ ნახე პროსტა აქ ჩემი ხო არ ღადაო. ნახე რა მოხოდილია აი. პროსტა ჭრიჭინები გვიკეხავს ხო არა? ნახეთ ბიჭო, ამ ხანა მთელია. და სულ სეტკით არის შემოღობილი, რომ რამე არ ჩამოვარდეს რა. ძალიან მაგარი ადგილია აქ. აქ დიდი სიამოვნებით გავშლიდი კარავს წინ. ნახე სასწაული. ეს არის კედელში, კაროჩე რა. აშენებული, ნახე. ნახე რა ხელი შეიძლება ბიჭო. აქ ეკლესია არის შიგნით. ხადაობთ ბიჭო შეხე. აა დაუკეტიათ ბიჭო. არა ღიაა ეს. ნუ აჰა, ხო, აი ღია. შიგნით შესვლა არ შეიძლება ბიჭო. ანუ კამერით რა გადაღებ. აჰა. Si quieren entrar allí, así. ე ძალიან მაგარი. რა რა აქ უკვე აი შიგნით შევალთ რა. რა შეიძლება შესვლა. უბრალოდ გადაღება არ შეიძლება შიგნით რა. თორე ნახე რა ღადაო შიგნით მთაში არის. ფუა. სერიოზულობაა ძალიან ძმა. ხო, იმან აი ზედ მთაზე არის გაკეთებული რა. მთა არის გამოთვლილი და შიგ არის გაკეთებული ეკლესია. ხო, შიდა შიდა სწორად დაანახე, ხო რა. ხო, ბაზარი არა. აი დაგანახებ ეხლა სასწავლი. ნახე რა. მაგარი ადგილი ნუ. აქვევით. უბრალოდ ძმა აი კომენტარის გარეშე რა. წავა ზევითაც ავიდეთ, აი კიბეები ადის ნახე. აქეთ. მივემართებით ზევით. ნახოთ ერთი. ზევით რა აქვთ? ირაკლი მათქო ერთ წამი კამერა. კამერა მათქო. მეგობრებო, ირაკლის ნახე რაც. რა? ამას მოყოლე. აჰ, ჩემი განი. ხო და მასე. აი ბიჭო, ნახე რა უხელაა, ჩემი განი. ასე რომ შეგიძლიათ გამოიაროთ ინდესპანეთში ხართ გალასპარაში. ნენა გაგისწორდებათ რა. დავრა ბარი რამე. ყველაფერი არის იმენა მთაში. ნახე. ახლა პროსტა ეს დაკეტილია. აი ირაკლი იმენა შენი მაიკის ფანი ვარ რა. აი. რა ცუდი რა აქვს რა. არა მაგარია თო ის ნახე. ჩონჩხი ე. აა პურის თავს თავი რა უდევს პირში. აუ მე რა ვიღაც. აა. აჰა ძმა. ასე რომ ბიჭები, კომენტარები მოხოდეთ. ესეთი ვლოგები თუ გაინტერესებთ. ესეთი ვლოგები თუ გაინტერესებთ ბიჭები, ბაზარი არ არის. თან მაგრა ცხილა ბიჭო 40 გრადუსი ცხია. ხო. ხო და მერე ჩვენ იმასაც განახებთ, სადაც ჩვენ ვცხოვრობთ რა, ჩვენ ქალაქს ასე რო ვთქვათ. ხო, ეხლა იქაც მივდივართ და იქაც გაჩვენებთ რა. ჩამოვედით მეგობრებო, ეხლა დაგათვალიერებინებთ კაი ხეთ, სადაც ვცხოვრობთ, მოკლედ გაჩვენებთ ქალაქს. აქ ჩვენ ადრე ვლოგიც გადაგვიღია, თუ გაგახსენებთ. მაგრამ გაიხსნეს უკვე. თუ გაიხსენებთ, მოკლედ გაჩვენებთ ეხლა ადგილს და ტერიტორიას, სასტავი. მოკლედ ეს შემოვატრიალოთ. აი ეს არის. აი ეს არის ის ადგილი. მაგარი ხედია, ეკლესია. აი აქ ზევით არის. ეკლესია, მოკლედ. კი რა, ძველი ნანგრევები. ხო. და ჩვენ თუ გახსოვთ, ადრე ვიყავით აგი იმ მთაზე, მეგობრებო, ასულები, ეგ ვლოგი გვიდევს ჩვენ. ხო და ეხლა გაჩვენებთ, აი ავალთ კიბეებზე და დაგათვალიერებინებთ ხეთს. აუ, რა მაგრად ცხელა იმენა რა. და ეხლა ამოვედით და გაჩვენებთ რა. აი ესეთი ადგილი არის. მოდი აქედან დავიწყოთ ჯერ. ქარი არის, რავი, როგორ ისმის ხმა არ ვიცი, მაგრამ მაინც გაჩვენებთ რა. აი ესეთი ტერიტორია არის რა. აი ესეთი სილამაზე არის მოკლედ. ნუ ეხლა საიდანაც მოვდივართ, იმ ხელა წადი შესასვლელები რამე აქ არ არის, მაგრამ აქ უფრო ცოტა ჩილით მაგრამ. ხო, აი ვაპირებთ ერთი ვიდეოც შეიძლება ეს ზევით ავიდეთ და ვნახოთ. გაგიო? ასე რომ ისმენთ იქაც. პროსტა იქ ჩრდილები არ არის რა, აი ახლა. ხო რა. და აი აქედან გადავიხედოთ, ეხლა გაჩვენებთ შე. პროსტა აი არის იდეალური ხედი რა. მე პირადად მაგრად მევასება რა. აი ზევით ვიყავით ასულები ერთ ვიდეოში თუ გახსოვთ რა. ეგ ხო, ეგ რამდენი 2-3 წლის წინ უნდა გავიგე ვიდეო. ხო, სადღაც ეგრე. თუ მეტი. და ესაც მეგობრებო რა იმ ვიდეოში. შეხედეთ რა. აი ამ ქალაქში ვცხოვრობთ. მე დაპატიცემული ხო მე ჩემი ჯორჯი. იქით კი იმენა ხეები ვაფშე არ არის. პროსტა ეხლა ჯვარი რო არ იყო ეს საძმო. გაიგეთ მოდი, ეხლა პროსტა აქ რო ჯვარი არ იყო ეს მოხვიდოდი ტიტანიკს გააკეთებ რა. აუ ჩვეულებრივად ძმაო, ჩათვალე ტიტანიკზე. შეგიძლია რა. ნახე პროსტა რა მაგარია. კი, ნახე კიდევ შეხედე. რა. ნახე რა ძალიან მაგარი ხედი არის ძმაო, რა გინდა. იქ ზემოდან ვაფშე. ხაში აქედან შეგიძლია ნახე ქვევით ბილიკია რა. აქედან შეგიძლია დაჟე ხო, აი აქ დავრბოდი ხოლმე რა ძმა, ესე ჩახვალ, ესე ზიგზაგურად ჩადიხარ, აი ესე ზიგზაგურად ქალაქში. და ჩახვალ ქალაქში ბოლო-ბოლო რა, მე რა. ხო, და მან დავრბოდი ხოლმე. ჩვენი ბოლო დღეა აქ ყოფნის, მეგობრებო, ხვალ მოვდივართ მოკლედ. ხვალ მოვდივართ მოკლედ ბიჭები საქართველოში და დანარჩენი უკვე გავაგრძელოთ მაქედან. მოკლედ მეგობრებო, ჩამოვედით საქართველოში, სახლში ვართ უკვე. გადავიღე რაღაც პატარა კადრები, მონაკვეთები, ნახავდით კიდე ვიდეოში. მაგარი დაღლილები. მაგარი დაღლილები, ეხლა გავიღვიძეთ, გვეტყობა კიდევაც. პახმელის სახეები რა გვაქვს? დანარჩენი, კაროჩე, გაგრძელდება საქართველოში, მანქანის ვლოგიც იქნება, ჩვენი ვლოგებიც გამოვა. ასე რომ დაგველოდეთ ბიჭები, უღრმესი მადლობა ყველას ლაიქებისთვის და ვნახოთ რამდენ ლაიქზეა ვა. შემდეგი მაგარი ვიდეოები მოდის. შემდეგში კაი ვიდეოები გამოვა აუცილებლად. დროებით ბიჭები და თქვენ იცით აბა. დიდი მადლობა ყველას ბიჭები, აბა ჰე, თქვენ იცით მაგრად.